Donbasi Jojoheti Trielebs. Amas Ucrainis aghmosavletshi frontis khazze mqopi jariskatsebi amboben. Khvebiani mdzime emotsium mdgomareobaze, romelshits mudmivad utsevt qopna. Volodymyr Nazarenko batalian Svobodas metaoris moadgilia. Aulgek bombautnen, es simartlea, artserti shenoba ar dautovebiat, mizan mimartulad gaanadgures qvelaperi, tankebitanats umiznebnen. Randomime tanki ertdroulad esrvis shenobas, sanam ar daingreva. Amgzit rusi daprobeli mtel khalaks anadgurebs. Ეს ჯარისკაცები ქალაქ სევერო-დონეცკისათვის იბრძოდნენ. ისინი ფრონტის ხაზზე თითქმის ორი თვის განმავლობაში იყვნენ. არტემი თავის თანამებრძოლების გმირობასა და იმ მძიმე პირობებზე საუბრობს, რომლებიც ფრონტის ხაზზე იყო. უკრაინელ ჯარისკაცებს სჯერათ, რომ შეძლებენ რუსული არმიის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნებას. ჯარისკაცები მორალურად მხნედ არიან. Ერთს მოუგებთ და გავიმარჯვებთ. 2014 წლის საზღვრებს აღვადგენთ, ყირიმსაც დავიბრუნებთ. ძიმ მომენტები გამოვიარეთ. Არა ადამიანურ პირობებში გვიწევდა ყოფნა. Რთული აღსაწერია, რაც ჩვენ გამოვიარეთ. მიზანი მტრის განადგურება იყო. Სლოვიანსკში კი თევზის ეს მაღაზია ჯარისკაცებისთვის საკვებისა და აღჭურვილობის მომარაგების ცენტრად გადააკეთეს. ტეტიანა ხიმიონი 53 წლის მოცეკვავეა. მომარაგების ცენტრი სწორედ მან შექმნა. Მას ფრონტის ხაზზე მიმავალი ან იქიდან დაბრუნებული ბევრი სამხედრო ახსოვს. Ბევრნაირი ადამიანი მხვდება, როცა ომში მიდიან, ხშირად იღიმებიან. Უკან დაბრუნებისას კი მათვალებში მხოლოდ სიცარიელეს ვხედავ. Რამდენიმე დღეში მათ სახეზე ღიმილი ისევ დაბრუნდება. Სევერო-დონეცკის აღების შემდეგ რუსული არმია ნელა, თუმცა მაინც წინ მიიწევს დასავლეთისკენ. Ახლა მოსკოვი ლუჰანსკს მთლიანად და დონბასის დაახლოებით ნახევარს აკონტროლებს.